რაც მისცა ბიჭო. ერთი ცალი ორმა კაცმა უნდა იმან ძალიან ძლიერია. ნანდრო, სასწაული ხელი ქონია ძმობრივ მართლა მაგარია. აუ, გრაშია ბიჭო. ეხ სახე და როგორ შეჩემა რა ზამასკაში არ ყოფილხარ? რა ჯვი რა. მეგრე შენც ხო გადარიცხე ეხა ვიღაცასთან და მე გიტრაკებ? შემეშვი ბიჭო რა. სპარტაკ რას მაფურთხებ შეჩემა. სპარტაკ რას მაფურთხებ შეჩემა. აუ ძალიან ცუდად. შეჩემა. ვეღარ ვატარებ. რას ვეღარ ატარებ, მედი ბიჭო ცოტა გადაგვრჩა, მოდი რას ვერ ატარებ. ხო არ გადაგვ, ტარება ჩვენც არ ვიცით და რომელი დავჯდეთ. ტარება რომ მქონოდა კი მეცოდინებოდა შეჩემა, მაგრამ რა ვიწუწე ბიჭო შეჩემში. ახ ჩემი აბანოში ხარ შენ. რა გჭირს ეხლა მოიხოდე თავი ძალიან ცოტა დარჩა ორი ნაბიჯი აეროპორტამდე. აიცა ბიჭო ორი ნაბიჯი აეროპორტამდე მიდი. ბიჭო აიცა შეჩემა რა რომელი ნაბიჯი არის მნიშვნელოვანი აუ რა შვები რა დებილია. ალო ბიჭო ჩამოხვედი? ის კაცი. კაროჩე როგორ აფხიზლებს კასტილით. რა სპარტაკამ რა დაუყურე. ბიჭო და იმენა გაგიჟებულია ძმაო არ ვიცი რა ჭირს გავჩერდი რა აეროპორტის გზაზე ვარ იმენა რა. სადი მოიტან. მანდვე ვართ რა პროსტა იმენა ტაქს უნდა დააჯდე და ჩვენამდე მოხვიდე რა და აქედან დავგაზავთ რა მერე ერთად რა. რაღაცნაირად არ გამოგონს. აი ძმაო დავაი მიდი გელოდებით კაროჩე. დავაი. ბიჭო ეს მოდის რა რა ჭირს მაგას ჩაიცო. აუ მოდი და მიხედე ძმაო ამას შინ გაქვს მე მგონი. სად გადააგდე შეჩემა? რა დალია ვისთან დალია ვინ დაგალევინა მის დედას ბიჭო. მის დედას. კაროჩე რა. ბიჭო, ამას ისეთ ჩაქიმული აქვს. რავი რა. რა ჭირს ბიჭო რა მიიღო ეგეთი? მე რა ვიცი, შენ არ გითხრა? არავე, აუ რა აქ რა მის თქმის თავი ვაფშე? რა ვიცი, არ დარეკა? არა და სად არის ნუ. მეფს. ე ვატული შენ გენაცვალე ბიჭო. რა ხარ ბიჭო? კარგად, კარგად. რა კარგ ვიძია, ხო? რა გჭირს, რატო კოჭობ? არაფერი მერე მოგეპოვე. როგორ ხარ ბიჭო? კარგად, კარგად. ბიჭებო, 50 ლარიანი არა გაქვთ, გავისტუმროთ ტაქსი, არ გადამიხურდაბებია ჯერ. ბიჭო, რაღაცეები ჩვენც მივხარჯ მოვხარჯეთ, მაგრამ კაროჩე 50 ლარი რა, მაინც მოვაგვარებ. ხო ისე 50 რა ამბობ, ტურისტი ეგონი ალბათ ბიჭო. არ ვიცი, ისეთ ვიძზე ჩამოხვედი, რა იყო, აღარ გაიყო? არა, ძმაო, არა, მობას. გავშვები და აი, აი ვინ აფსავს მანქანას. ეხლა გავმიждები. რა გავუყურე? ე სპარტაკ! ნახე ბიჭო კაცი მოდი აქ. აი კიდე რა რა გადაღუნულია არაფერი ისეთი. შეიკარი ბიჭო, ბიჭო შეიკარი შეჩემა. რაღაცა ნუ წესი რა ჩემი სპარტაკ. დაიგრუზა. კაი, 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 დაიცადე. მოდი, რატო არის? შეიკარი. რა ქინი გაისტუმრე? კი, კაცო მოყომარებულია. ბიჭო ხო ხარ მაგრა? წამდი დედაც მოვტყე. რატო შეგვაგინე? შენ შეგვაგინე? კაი რა ზაკა რა. მიდი.